მარგალიტი. ერთმა გლეხმა გზაზე ძვირფასი მარგალიტი იპოვა. ადგა და საჩუქრად მეფეს წაუღო. სასახლეში რომ მივიდა, კარის კაცმა უთხრა: რასაც ხელმწიფე გაჩუქებს, თუ იმის ნახევარს მე მომცემ, შეგიშვებ, თუ არა და აქედან დაიკარგეო. გლეხი დათანხმდა. კარის კაცმა დარბაში შეიყვანა. მეფე გააოცა მარგალიტის მშვენიერებამ და გლეხს კითხა: რითი გადაგიხადო სამაგიერო სიკეთე ამ მართლა ძვირფასი ძღვენისთვისო? გლეხმა მოახსენა: გთხოვთ 50 მათრახის დაკვრით დამასაჩუქროთ, მაგრამ რადგან თქვენს კარის კაცს საჩუქრის ნახევარს დავპირდი, ამიტომ 25 მათრახი მე დამკრან და 25 მას გადაუჭირონო. მეფე მიუხვდა გლეხს გონებამახვილობას, გულიანად გაიცინა, კარის კაცი მაშინვე დაითხოვა. გლეხს კი 10 თუმანი უწყალობა.